გამარჯობათ. მე ვქვია ალექსანდრე თარგამაძე. დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვისაუბრებ საარდო მოწნაულდეს ტექნიკაზე, რომელიც გამაგებულია ოკუპირებული აფხაზეთი და ჩიმალის რეგიონებში. თანამედროვე სამხედრო შეიარაღების მანქანები ფართო gage-ებით რამოდენიმე კლასად იყოფა. ესენია ჯავშან ტრანსპორტიორები, იგივე GTR, ბეტა საბრძოლო მანქანები, იგივე KSM და ტანკები. თითოეულ მათგან საკუთარი როლი აქვს. у сообро джтерეზე მისი ფუნქცია моториზირებული данаყოფების საბჯოო ამოცანის ადგილას უსაფრთხოდ მიყונה ксм-ს შემთხვევაში მის ამოცანებში შედის როგორც პირადის შემადგენობის საბჯოო ამოცანის ადგილას მიყונה ასევე მისი საცისხლი მხარდაჭერა ამ მიზნეzis გამო ксм-ე აღჭურულია შედარებით მსხვილი კალიбрის ქვემეხებით უკეთესი ოპტიკური მოצყობილობებით და ამასთანავე რიგ შემთხვევაში качний антисатанко შეიძლებაць класикури гагебит ксмс ert1 амоцана асеве іеришис дрос танке비스 фардамхар шетевазе гадасла მეორე ешелонში рата пиранма შეванდილობა შეძლოს танке비스 фарდაჭერა танке비스 როли მეტნაკლებად ნაციონბიე ყოლასთვის მათ შეუძლიათ მრავალი ამოცანის შესრულება მაგალითად საისხრი წერტილების დახშობა асеве антисатанко аმოცანების შესრულება კოიტების იერიშის ხარდაჭერა და ასე შემდეგ. იმისთვის რომ გავიაზროთ თუ რა საფრთხეს წარმოადგენს რუსეთის საქართველოსთვის განვიხილოთ რუსეთის სამხედრო ოქში არსებული შენაერთების განლაგება და მდგომარეობა. რუსეთის ფედერაციის სამხედრო ოქში კავკასიის მიმართულებით ორი საარმიო დანაყოფი ყავს გაშლილი. ესენია 59 და 48. 49-ე არმიის штаბი განთავსებულია ქალაქ სტავროპოლში. და ღევანდელი ფორმით მისი ფორმირება 2000-ი წლის მოხდა. მისი დაქვემდებარება შეა აფხაზეთში მდგომი საჯარო შტო შენაერთები, მათ შორის აფხაზეთში გაშლილი მე-7-ე სამხედრო ბაზა, რომლის штаბი გუდაუთაში მდებარეობს. იგი ეკვივალენტურია მექანიზირებული ბრიგადის, რაც იმას ნიშნავს რუაფხაზეთში განლაგებულია 3 4000 სამხედრო მოსამსახური. ცხინვალის რეგიონში გაშლილია მე-4 გვარდიელთა სამხედრო ბაზა. მისი ძალავ მე-7-ე სამხედრო ბაზის მსგავსად ბრიგადის ეკვივალენტურია. მე-4 გვარდიელთა ბაზა ომაზა მე-18 არმიის დაქვემდებარებაშია. მათი ძირითადად ამოცანებში კავკასიის რეგიონში, მათ შორის ჩეჩნეთსა და ინгуშეტში სხვა სხვა ამოცანების შესრულება შედის. საძმათი დიდი ნაწილია გაშლილი. ბაზების საუბრისას როგორც წესი წარმოქმენა იქნება, რომ ეს ძალები ერთ ადგილას არიან კონცენტრირებულები. თუმცა ეს ასე არ არის. სამობნახსენები ბაზები შეადგენა ბატალიონებიდან და უფრო მცირე შენაერთებიდან, რომლებიც თელ ოკუპირებულ ტერიტორიებზია გაშლილი და ასევე სხვა სხვა სტრატეგიულ მიმართულებებზე. სწორედ ამ დანაყოფებში შტაბს წარმოადგენს აღნიშნული ბაზები. აფხაზეთის შემთხვევაში меშვიდე ხოლო ცხინვალის რეგიონის შემთხვევაში მე4 აღსანიშნავია რომ საჭიროების შემთხვევაში 58ე არმიას ოპერატიულად შეუძليا ეგრეთ წოდებულ ცხელ რეზერვში მყოფი მე19 მექანიზირებული დივიზიის გადმოსროლა ვლადიკავკაზიდან მათ ხარდაჭiras uzrunqops Mozdok i Savietso baza და მე12 სარაკეტო бригаდა 2008 წლის რუსეთ საქრთელ ზონის დროს صورن მე-12 სარაკეტო ბრიგადის ფტოსანმარაკეტებმა დაბომბეს გორის ცენტრი და ფოთისპორტი. ჩვენ მიმოვიხილეთ მოძნავნეგის ზირთადი ძალები და მათი რავდენობა. ბოლო ახლა ჩვენ ვისაუბრებთ ზირთად ჯავშანტექნიკაზე, რომელიც განლაგებულია ჩვენს მიმართულებით. რა თქმა უნდა, აქსიაში არ არის შეყვანილი თითეული მັດგანი, თუმცა ჩვენ შევეცადეთ დაგვეფარა მათი ზირთადი ნაწილი. ტექნიკის განხილას დავიწყებ ჯავშან ტრანსპორტზეებით. როგორც უკვე თქვი, მათი ამოცანაა მოტორიზებული დანაყოფების საგზო ამოცანის ადგილას უსაფრთხოდ მიყვანა. თუმცა اومში ყოველთვის ყველაფერი ისე არ მიდის, როგორც ეს წიგნებში წერია. ამიტომაც მათ ხშირად ხედავთ საგზო მოქმედებებში. რა დროსაც, მათი ერთგვარი სუბუქისაც ხმარდაჭერის მანქანის როლი აკისრია. ზოგადად JTR სუბუქად შეჯავშნილია. და ვჭურული ამ სბუქი და საშუალო კალიბრის ტყვიამფქოვებით. დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ სამი ტიპის ჯეტერეს. ესენია BTR-70, BTR-80 და BTR-82A. მიმოხილვას დავიწყებთ BTR-70-ით. იმის მიუხედავად, რომ BTR-70 რუსეთში ეროვნული ჯარების მიერ აქტიურად აღარ გამოიყენება, ეკრეთწოდებული აფხაზი და სამფრედოსეთი შეერაღებულ ძალებში მარ ჯერ კიდევ იყენები. სწორედ ამიტომ მათი მიმოხილვა საინტერესო იქნება. ბეტერ 70 შემდენ გასუნის საუკუნის 70-იან წლებში, როგორც ბეტერ 60-ის ლოგიკური გაგრძელება. ბეტერ 70-ს გაჩნია ორი ერთმანეთთან შეერწყმული бенზინიზემ მომშავე ძრავა. ჩouville-ს ისინი Erdrol-ად მოשאობენ, თუმცა იმ შეთხოაში რომელიმე ძრავამ ძრავის გამოყენებით ცვლის გაgzელება მისი მაქსიმალური სიჩქარე ასფალტის გზაზე 80 კმ/სთ-ს აღწევს ხოლო სوارეს ხო პიროებებში 400-დან 600 კმ-მდე მანძილის დაფარვა შეუძლია ეგიპაჟი სამი ადამიანისგან შედგება მძღო მექანიკოსისგან მეტაურისგან და მემიზნე ოპერატორისგან Манქასკი 8 კვეითის გადაყვანა შეუძლია. 베터 70 ჯავშანის საკმონფსუბქია. მისი გავხრითა 7.62 მმ-იანი ჯავშან გამტარწუასაც კი შეუძლია. საუბარი ზედმეტია უფრო მძიმე კალიბრის იარაღზე, როგორცა საშოულდემs ხვილი კალიბრის წვيامქოვები. 베터 70 უკან ناقვეთურში განთავსებულია ძრავი და გადაცემათა კოლოფი. შუવાના წილში დესანდი და კოშკურის მემბიზნე ოპერატორი. ხოლო წინ ძọng მექანიკოსი და მეტაური. უკან და შუა ნაწილები გადატიხრულია. დესანტი განთავსებულია ერთ მანქანის მიმართ ზურგი. ერთი შეხედვით უცნაურია, BTR-70-ს ადესანტო გასესვრელი, რომლის კარები განთავსებულია მეორე და მესამე ბორბალშოვის. სწორედ ამიტომ ძველ ხშირად იყო მე-დესანტეების ბორბლებში ჩახხვევა, მაშინ როდესაც მოძრავე მანქანის დატოვებას ცდილობენ. მანქანის სახურავზე ორი ლუქია, რომლითაც დესანტი სხვა სხვა სიტუაციებში სარგებლობს. BT80-ის და მის модификаციების მსგავსად, BT70-საც შეუძლია საკownт магалисიჭკარიც სੁਰვა. აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ მანქანა საერთო ჯამში 7 ამბრაზურავს: 3 მარცხენა ბორძე, 4 მარჯვენა. მანქანის შეირაევაში ზირთაदित 14.5 მმ-იანი ძიმესატანკომტყვიანქ ხვევი შედის, რომლის ეფექტიური სროლის მანძილი 1500 მეტრია. ზირთაदित მტყვიანქ ხვევის გვერდიდან თავსებულია სათადარიგო შენიმტელი 62 მმ-იანი ტყვიამფქური მას შეუძლია დამიზნები ცრფის წარმოება 1000 მეტრის მანძილზე. აღნიშნული ტყვიამფქური იგივე პკტ-ად გარდა დაემახსოვრეთ, რადგან მას სხვა ტექნიკაზე საუბრის დროსაც ხშირად ვახსენებ. საბჭოთა დამპროექტებლები განურჩევლად ტექნიკის ტიპისა მას ფაქტურად ყველა სამხედრო მანქანაზე აყენებდნენ. საერთო ჯამში ეგრეთ წოდებული აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის შეიარაღებული ძალებში ამ ტიპის ტექნიკის 50 ერთეულია, თუმცა რა თქმა უნდა სადაოა, რამდენი ამ ადგილს მოწობში. ამ ნოტაზე კი გადავიდეთ BTR-80-ის განხევაზე. BTR-80-ი ნაწილობრივ ავანისომში მიღებული გამცდილებიდან გამომდინარე შეიმჩნა. საბჭო კავშირმა შენიშნა, რომ მათი ჯეტრეები რუსლავებს ვერ წყიტავდნენ. ქлауი ჰიპთივია ბეტერ 70-ს მას დიდი პრობლემები ჰქონდა მის ეგზოტიკურ დიზაინს ჰქონდა ძრავთან. იგი бенზინზე მუშაობდა და საიმედოობასთან ერთად წვის დიდი პრობლემაც ჰქონდა. ასევე მოიჭერებდა ზოგადი ერგონომიკა და კომფორტი, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებდა. მანქანა არიძლებდა საჭიროების შემთხვევაში დესანტის მის სწრაფი დატვირთვის შესაძლებლობას. მიუთვენდეს იმ შემთხვევაში თუ მანქანა მოძრაობდა ამ დროს. ასევე ჯავშანი ზოგად გრძელვფში საკმაოდ სუსტი იყო. სწორია რომ აგნიშნული ხარვეზების გამოსასწორებლად დაიწყო BTR-80-ის წარმოება. ამ ახალი თაობის BTR-ში შეიცვალა ძრავი. თუ 70-ზე ორი ბენზინზე მომუშავე ძრავი იდგმებოდა, რომელიც როგორც წესი რომელიმე სამონქალთგატვირთო მანქანის ძ ძნა მოდიფიცირებული ვერსია იყო. ამჯერად საგანგებო შექმნილი ძრავი გამოიყენეს, თანს დიზელზე მომუშავე, რაც მის სანდოობას და ეკონომიურობაზე დადებითი გავლენა იქონია. БТР-70 з მსგავსად БТР-80 ამიტარებს 80 კმ/სთ ასფალტის გზაზე და შეუძლია 600 კმ-ის დაფარვა. რაც შეეხება ეკიპაჟს, იგი უცვლელია: 8 მედესანტე და 3 ეკიპაჟის წევრი. ანალოგიურად როგორც БТР-70-ს, БТР-80-ის ჯავშანი ძილთან ანალოგიურია მის ცინამორბედისას. БТР-80 БТР-70-ისგან განსხვავდება დესანტის გასროლის კარის ფორმით. და უკანა მხრიდან ძრავის განყოფილების სხვაგვარი აღებულობით. BTR-70-ის ძრავის ნაკვეთური უკუნა ოდნავ დახანებულია, რაც კარგად ჩანს ამ ფოტოზე. რაც BTR-80-ის შემთხვევაში არ გვხვდება. ასევე განსხვავდება אמბრაზურები, რომლებიც BTR-80-ში корпуסי სიღრმეშია. ცინამორბედის მსგავსად, მანქანში 7 אמბრაზურა აქვს. 3 მარცხენა ბორძე, 4 მარჯვენა. ასაკუთრებულად აღსანიშნავ მის დესანტო ნაკეთური. ამ ვიდეოში თქვენ ხედავთ თუ როგორ ტოვებს დესანტი მანქანას შედარებით ის 70-ის მაგალითი. გონი განსხვავება ნათელია. ცინამორბედი მსგავსად BT-80-ის დაუსველია, დანგსაცინამდეგო აღმების მიმარტი. რის გამოც ხშირად ხედავთ რომ მედესანტები გადაადგილებისას მანქანის ზემოდან შედიან და არის შე BT-80 ოპტიკა და ამბრაზურები 360 გრადუსზე დაკويرების შესაძლებლს არ იძლევა. ამბრაზურები ახალი ტიპისაა, კერძოდ ნახევარსფერული, თუმცა დაბალი ხილვადობის გამო ესანც არ აქვს მათი სრულის აღჭე პოტენციალის გამოყენების შესაძლებლობა. BT-70-ის მსგავსად, კლასიკურ BT-80-ს 49.5 მმ-იანი ძიმესატანგო მტყუან ხგვევი და სათადარიგო 7.62 მმ-იანი მსუბუქი მტყუან ხგვევი აქვს. რომლებიც შეწყვლებულია ერთმანეთთან. რიგ შემთხვევში ბეტერი შეიძლება შეისგადეს ადასატანის ანტისახაერო კომპლექსიც, კერძოდ იглаს ტიპის, რომელიც ინახება სადესანტო ნაკეთურში. უხეშად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საოპაციო ძალებს ამ ტიპის ტექნიკის 200-დან 250 ერთეული გააჩნია რეგიონში. თუმცა ამ ნუსხაში აუწყებდნენ და შევიყვანთ ასევე BT-82A-ს. რომელიც ნაკილებით შეფათოა ვიდრე ეს მუზეუმის ექსპონატი. პტ-82ა შედარებით ახალი ჯეტრეა რუსეთ შეერაღულ ძალებში. მისი წარმოება 2000-იანი წლების დასაწყისში დაიწყო. ძინა მოდელისგან იგი ძირითადად შეერაღებით განსხვავდება. მასზე დამონტაჟებულია 30 მმ-იანი ავტომატური ქვემეხი. 2ა-72 პრომისროლის სიხშირე 330 გასროლა წუთში. სროლის მანძილი კი იდეალურ პირობებში 4000 მეტრია. განსაკუთრებით საფათო მისი ფугаსური ჭურვები, რადგან ფугаსური ჭურვის მიზანი არ შეღწევა, არამედ დეტონაცია და ნამსხვრევების წარმოქმნა. მიუხედავად დაბალი სიზუსტისა შორ მანძილზე, სროლის სისტაფის ხარჯზე მას ფართო ареალის დაფარვა შეუძლებელია. აღნიშნული ქმეხი BMP2-ისა და M28-ის ოდნავ შევსტებული ვერსიაა. გასხავდება ასევე კოშკურაც, რაც გამოიწêuულია იმით, რომ იგი ნახევრად ავტონომიურია. ანუ ბანალურად მეbizneo ოპერატორს აღარ უწევს ფაქტურად თლიანი შეული JD-ს კოშკურაში. ამ ტიპის JTR ასევე აღჭურულია საკმაოდ ძლაური ოპტიკური ხელსაწყობები. რომ ეს 3-სა თუ ღამის მონაკვეთში ეკიპაჟის სხვადასხვა მოძრაობის შესრულებაში ეხმარება. ის ასევე აღჭურულია ქომეხის სტაბილიზაციის სისტემით, რაც მას საშუალებას აძლევს ცეცხლი აწარმოოს მოძრაობაშიც კი. მანდ ეს ფუნქცია მიუწვდომელი იყო ძინათაობის GTR-ებში. გარდა ამისა, გაძლიერდა მისის ჯავშანით, ერეწ დაემატა ნამსხროების საწინააღმდეგო შიდა ეკრანები. გაიზერდე ძრავის შესაძლებლობებით, საერთოდ Jump BTR-82A სამგზავრო ძლავრი JTR-ა, რომელსაც შეუძლია ქვეითების ეფექტური საცხენ ხარდაჭერა, განსაკუთრებით საშულო და შორ მანძილებზე, სადაც JTR-ს არ შეეכנסება განადგურების საფრთხე. ახლა კი გავაკეთოთ ერთგვარი შეჯამება იმისა, თუ რა გავიგეთ საბჭო და რუსული წარმოების JTR-ებზე. სერტო ჯამში ჩვენ შეგვიძლია დავასკნათ რომ საბჭოური ჯეტრეებს გააჩნიათ როგორც დადებითი ასევე უარყოფითი მხარეები რაც ეხება უარყოფით მხარეებს ესენია სუსტი ჯავშანი სუსტი მდგრადობა ნაღმების მიმართ თილვადობის მცირე არეალი დესანტისთვის საშუალო შეიარაღება შედარებით ძალ მოდიფიკაციებში გარდა რა თქმა უნდა ბეტა 82 ას რაც შეიძლება დავდებით مخਾਰੇებს. ესენია, კარგი გამავლობა, საიმედო კონსტრუქცია, თუ რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ BT85 შემდგომ მოდიფიკაციებ ზე, აა ძლიერი შეიარაღება მის ბოლო მოდიფიკაციებში და BT80 და BT82S შემთხვევაში დესანტირების სიმარტივე. GTR-ების თაობისდან თაობაში არის ცლება მათი ძირითადი მახასიათებლები. ესენია, ძრავი უკანა ნაკვეთურში, დესანტის ცენტრიში, ხოლო ეკიპაჟის ორი წევრი წინ ან ნაკვეთურში. რაც საკმოცადაა იმხრივი რომ გსავსი ტექნიკის მწარმოებლები ცდილობენ ძრავი წინ განათავსონ, რათა წინ ან ნაკვეთურში ჭურვის მოხვედრის შემთხვევაში დესანტის და ეკიპაჟის გადარჩენის ალბათობა გაზარდონ. ამიტომ ძრავ შეუძლია თავისთავზე აფეთქების ნაწილის მიღება. ზოგადად ამგვარი აღებულობა а мартивебс десантиребасац, რადგან ამ შემთხვევაში გასло манханის პუნიდანა შესაძლებელი, რაც დესანტის გადაર્ჩენის შანსს საგრძნობლად ზრდის. საერთო ჯამში მიუხვედავად ასერო თქვა პლასტიკური ოპერაციებისა, რომელსაც БТР-80 უტარებენ. იგი მეין საკმაოდ მოძილებულია, მის გამოყენება კი ზოგიერთ შემთხვევაში ხიფათის შემცველიც კი არის დესანტისთვის. ამო დასხებული პრობლემების გამო. საინტერესო ფაქტია რომ ჩეჩნეთის ომში რუსეთში აღბული ძალები ხშირად BTR-80-ებს პატრულირებისას იყენებდნენ შეწყულებული თქვითა საბძოლ მანქანამ BMP-ურთან ერთად რათა საჭიროების შემთხვევაში BMP-ურს ეკისრა ასე როგორიც თადი როლი ხოლო BTR-ს დამხმარის და რა განდავის ყო ჩვენ BMP-ურის საუბარი გადავიდეთ თქვითა საბძოლ მანქანებზე გასპექციის განხორციელებისას ჩვენ ვიყავ აღსანიშნეთ კუიტა საბაზო მანქანა იგივე ქსემე და მისი როლი დაჟავშნულობისა და ძიმის შეירაგებიდან გამომდინარე ქსემეს ძირითადი როლი კუიტა უშოულსაც ხარდაჭერა ჩვენ ახლა განვიხილავთ ორი მოდელის ქსემეებს ესენია ბემპ1 და ბემპ2 გასულას კი ბემპ1 დავიწყოთ ფუსეთ შეერაღებულ ძალების რიგებში BMP-1 ფაქტობრივად აღარ ხვდება რადგან ისინი ძირითადად BMP-2-ით ჩანაცვლდა. თუმცა ეგრეთ წოდებული აფხაზი და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ შეერაღებულ ძალებში ჩვენ ისინი ჯერაც ხვდება. სხვა სხვა წყაროებში და اقნობით მათი რაოდენობა 81%-ს ანუ დააღემატებოდეს. ა გასათვალისწინებელია ის ის, თუ რამდენimat განია წყობ რაც ეხება მის ისტორიას 60-იან წლებში საბჭოთა კავშირის ესაჭიროებდა თესემე რომლის მიზანი ბძოლის ვოლზე ქვეითების და ტანკების ხარდაჭერა იყო და მას უნდა შეძლებოდა ტანკებიდან ერთად ოპერაციების წარმართვა ხონდა მძიმე შეიარაღება და რა თქმა უნდა სათანდო შეჯავშნილობა ასე შეიქმნა ბემპე 1 რომელსაც შეეძლო გადაეყოლა 8 მედესანტე და 3 ეკიპაჟის წევრი იგი საკმونس ტრაფა დადის მოასფალტებულ გზაზე 65 კმ/სთ-ის სიჩქარით. გაჭნია ძირითადად 73 მმ-იანი ქემეხი 40 ჯურვით ბორდზე. სროლის მანძილი კი 1300 მეტრია. სათადარიგო შეერაღებაში კი ჩვენთვის კარგად ნაცნობი 7.62 მმ-იანი წყიამრქვევი შედის, რომლის სროლის მანძილი 1000 მეტრია. Шейрагебаში ასევე შედის антисатанკო сараკето კომპლექსი Малютка, რომელსაც ძიმედ შეჯავშნილი ტრანსპორტის განადგურება შეუძლია 500-დან 3500 მეტრის მანძილზე. აღნიშნული კომპლექსი მოძვლებულია და БМП- ertები ხშირად მის გარეშე მოძრაობენ. აღსანიშნავია, რომ БМП- ertს აქვს ღამისხედვის მოწყობილობებიც, მაგრამ ეს პირველი თაობის пассивური ღამისხედვის аппаратураა. შესაბამისად, მათი ეფექტურობა საკმაოდ დაბალი. მიუღედავად იმისა, რომ BMP1 გაცილებით მძიმე შეჯავშნელია ვიდრე ნებისმიერი JTR, იგი ნაღმზე აფეთქებისა სრულად გამოდის წყობრიდან. ეს გამოს ხშირად ეკიპაჟი CMS ფახურავზე გადაადგილდება, როგორც ამას JTR-ებზე შვებიან. აღგანჩი ასევე დიდი თავსატეხი იყო BMP1-ის შერაღების W ვერტიკალური დახრის კუთხე ან ლულა არიწეოდა სათანდოდ მაღლა, რათა მოჯახედების მიერ შემაغლებებ ზე მოწقمილი პოზიციები განანადგურებინა. ასევე ამას ემატება მისი სათადარიგო აუზები, რომლებიც განთავსებულია სადესანტო კარებში. ერთი შეხედვით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მას კარებზეს ქელი ჯავშანენ გააჩნია, მაგრამ რეალურად ეს საწვევი საუზებია. მშიרת მათ ქიში თავსებდნენ ა ზოგადად ედირდება ნ მის საწويرית გავსებას. რამე თუ საკმარისი იყო, ერთი მოხვედ რაც კი და მთელი მანქანა განცერული იყო. ძირითადად საწويرების ავზი განთავსებულია სადისანტო ნაკვეთურში. მედესანტეთა ზურგს უკან, რომელიც სადისანტო განყოფილებას ორნაწილად ხობს. კონსტრუქტორებმა საწويرების ავზის განთავსება რატომღაც ასეთ უცნაურ ადგილას გადაწყვიტეს, რაც არანაკლებ სადაო გადაწყვეტილებაა. Джошан зрадче хеბა იგი კარგად უძლებს ნამსხვრევებისა და მცირე კალებრის ტყეების მოხვედრას, მაგრამ სუსტია ანტიсаტანკო შეირაღებისგან თავდასაცავად. ასევე საკმაოდ ძლებს 12 მმ-ზე მაღალ ძიმეთყე ანხევის მოხვედრასაც კი გვერდებში და უკან ამხრიდან. ასევე დაავამატებ რომ BMP-ს აქვს 6 ამბრაზურა, მაგრამ მათი ეფექტურობა ძალიან დაბალია. გამონძინარე მათი შეზღუდული ხილვა دوبიდან სარტუ ჯამში 70-იან წლებში გადაצcqდა რომ საჭირო ახალი ქესემე და აქედან გამომდინარე დაიწყო ბემპორზე მუშაობა პარალელურად ავღანეთში უკვე მძივარები და კონფლიქტი და ნაწილობრივ ავღანეთში პრაქტიკიდან გამომდინარე შეიტანის გარკვეული ცდილები ახალ ქესემესე მუშაობისას და ახან დაიწყეთ საუბარი ჩვენ ბემპორზე გადავიდეთ მის განხილვაზე BMP2 საუკვაციო ძარების შეირაღებაშია. მისი საერთო რამდენობა ღია წყაროების დაკნობით 200-250 ერთეულია. ეს მანქანა გასული საუკუნის 70-იანი წლების მიწრულს 80-იანი წლების დასწყისში შეიქმნა. მისი შექმნისას ერთ-ერთი მთავარი ამოცანა საცხლი პოტენციალის გაზრდა წარმოადგენდა, რაც საკმაოდ რთულ ხერხთა კიდევაც. BMP2-ზე დამონტაჟდა 30 მმ-იანი ავტომატური ქვემეხი 2A42. რომლის ძრაბს როლა 550 გასროლა წუთში. ბოლს როლის მანძილი 4000 მეტრი. რა თქმა უნდა, მას ასევე აქვს 17.62 მმ-იანის სათავადეროთყვიან როვევი პგადე. რაც შეეხება ანტისატანკო კომპლექს VMP-1-თან შედარებით, იგი მეტად მრავალფეროვანი გახდა. ამჯერად მას შეუძليا ისეთი სარაკეტო შეერაღების მოხმარებაც, როგორებიცაა ფაგოტი და კონკურსი. Пагод и сролис манзили 2000 м-ში ადგენს, ხოლო კონკურსის სროлис манзили 4000 მეტრია ღრისით. გამისპირუბებში კი 3500 მეტრი. BMP-2 ზილერთად გამისხალებო ნიშანს, მის ქვემეხი და ოდნავ გაზრდილის silueti წარმოადგენს. ამ მოდელზე ქვემეხი შეიძლება ცისფრის წარმოება ფაქტურად ვერტიკალურ პოზიციაში, რაც საკმაოდ ეფექტურია ქალათისა თაგორიანული რელიეფისპირუბებში. ასევე გამომჯობეს და კონვენციურ ტანკსა წინააღმდეგო ნაღმებისგან დაცვა. თუმცა ეს მაინც ადვილი სამიზნე დარჩა თვითნაკეთი ასაფეთგებელი მოწყობილობებისთვის. აღნიშნული კარგად გამოჩდა ბელოდროინის და სხვა კონფლიქტში. BMP-2-ში გამომჯობეს და მეტაურის და მემიზნე ოპერატორის გამისხედვის მოწყობილობები. მიუხედავად იმისა, რომ ძევანდელი გამოსახედიდან ეს სისტემები მოძულდა, ისინი თავის ეპოქისთვის საკმაოდ ეფექტური იყო. მიუხედავად განახლებისა, BMP-ურს თავის ძინამორბევის პრობლემებს გადმოყვა. კერძოდ, სათადარიგო საწოვის აუზები კარებში და საწოვის აუზი მედესანტეების ზურგთან. რაც შეეხება დესანს, მისი რავდენობა შემცირდა 1 წევრით და 7 კაცი გახდა. ეკიპაჟის რავდენობა უצლელი დარჩა. სიჩქარე ძინა მოდელის ანალოგიურია. ეს კი მოხერხდა ახალი ტიპის ფოლადის გამოყენებით, რომელიც BMP-ს ერთის ფოლადთან შედარებით 10% ფსუბკი იყო. Зيرهულად არ შეცვლილა BMP2-ის ჯავშანი, გარდა გარკვეული ადგილების გაძლიერებისა. მაგალითად, ზირის გაძლიერება ნაღმების ძინა აღდე, ოშკურის და ასე შემდეგ. საერთო ჯამში BMP2 გამძინარ მის შეერაღებიდან პირველ მოდელთან შედარებით მეტად მძლავრი და საფათოა. საჭიროების შემთხვევაში მას შეიძლება ცესხეს უზრუნო ყופה 360° ზე, როგორც საკუთარი შეერაღებით. ასევე დესანტის მიერ אמברაზურების გამოყენების პირობებში. თუმცა, ამ ყველაფრის მიუხედავად, მას მაინც გადმოყვა ძველი მოდელის პრობლემები. დავამატებ რამოდენიმე დეტალს, კერძოდ აგებულობის თემაზე. როგორც ხედავთ, უკვე ნაკვე თურში განთავსებულია დესანტი, შუაში მე-მიზნე ოპერატორი და მეტაური, წინ კი ძღო მექანიკოსი. ასე იგასtorch-ში ნებრუმ BMP1-ის და BMP2-ის მოდიფიკაციების უმრავლესობას ძურვა შეუძლიათ. ამunars მხოლოდ ძიმეთ შეჯავშნული ვარიანტებია მოკლებული, რომელიც თავის მხრივ საკownიშვიათია. ეხა კი ერთგვარად შევაჯამოთ TSMM. ძირთა დაქცენს BMP2-ზე გავაკეთებ. რადგან როგორც აღვნიშნე, საოკუპაციო ძალებს საკმაოდ დიდ რავდენომ ბერში ყავთ ზუსტად ამ ტიპის ქესემე შეეარაღებაში. საერთო ჯამში ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ მისი ერთგვარი პლუსებია, მისი ძლიერი შეეარაღება, ანტისატანკო შეეარაღება, კარგი გამავლობა და კარგი სურვის შესაძლებლობები. და შეიძლება მინუსებს ესეთებია მისი სუსტი შეჯავშნილობა, სისტემ მდგრადობა დაღმების მიმართ და ცივი ღამის ხედვის საშუალებები, რომლებებს არაძლევენ ამ ტიპის CMS-ის ამის ოპერაციები სათანადოდ აწერმოს. ამით ჩვენ ამ სერიას ვამთავრებთ და მადლობა გიხდით ამ ვიდეო რგოლის ბოლომდე ყურებისთვის. ჩვენ კი დაგემშვიდობებით და შეხვდებით მომავალ კვირას უკვე ახალი თემატიკით. რომ ეწეხება ტანკებს. დიდი მადლობა და ნახვამდის.